ნამდვილად განსაკუთრებული და გამორჩეული კინოვარსკვლავის დაბადების დღეს აღნიშნავს. დარწმუნებული ვარ, ყველა ელიტმის გამოჩენა სცენაზე, მაგრამ ჯერ უნდა დავიწყოთ მადლობებით. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ გრიბოედოვის თეატრს, ეროვნულ კინოცენტრს და კულტურის პალატას. რა თქმა უნდა, ასევე ყველა თქვენთაგანს იმ ადამიანებს, ვინც ამ საღამოს ორგანიზებაში პატარა წვლილი მაინც შეიტანა. მე ლაპარაკით ბევრს არ მოგაცდენთ, მინდა რომ არაჩვეულებრივი ვიდეო გავუშვათ ახლა ეკრანზე, რომელიც კინოცენტრმა ქალბატონ არიადნა შენგელაიაზე მოახსნა. არიადნა ამართლებს მითოლოგიურ სახელს და შევეცდები რამდენიმე მითი დავანგრიო მას, იმიტომ რომ მე თვითონ მსმენია არაერთი მითი. არიადნას მშობლები იყვნენ ანა ლიუბიმოვა და ვსევოლოდ შპრინგი. ვსევოლოდი იყო გერმანული წარმოშობის, იყო მთარგმნელი და ეკონომისტი და იცოდა 7 ენა. თავისთავად ეს საბჭოთა კავშირისთვის უკვე საფრთხეს წარმოადგენდა ასეთი კომბინაცია. და მას შეექმნა პრობლემები, რის გამოც ის წავიდა საცხოვრებლად მოსკოვიდან ტაშკენტში, სადაც დაიბადა არიადნა. მაგრამ 37 წელს მოუწიათ ისევ მოსკოვში დაბრუნება და ვსევოლოდი გადაასახლეს. განაჩენი იყო სასიკვდილო და არიადნას დედა პატარა არიადნასთან ერთად დარბოდა და ცდილობდა, რომ რამენაირად შეემსუბუქებინა ეს და არ ვიცი, საოცრება მოხდა და მართლა სასიკვდილო განაჩენი გახდა 19 წელი. ამასობაში არიადნამ გადაწყვიტა მსახიობობა და 1955 წელს თუ არ ვცდები ჩააბარა კინემატოგრაფიის ინსტიტუტში. დაიწყო ყველაფერი ისე რომ მე მეორე კურსზე ვარ და ახალი სტუდენტები მოდიან და აი სწორედ მაშინ დავინახე პირველად არიადნა. მაშინ ჯერ არას ვეძახდით ჩვენ ყველანი, ევროპული პროფილი, ღირსება, თავდაჯერებული გამოხედვა და ძალიან ლამაზი და რაღაც სუფთა აი სახე რაღაც მშვენიერი. მე განსაკუთრებით აი ჩვენი კურსი და მათი კურსი სამსახიობო ძალიან დავმეგობრდით ყველანი. რაღაც საერთო ვიგზენთ. მე უკვე სწავლობდი მესამე კურსზე. შესაძლებელი დროს გამოვედი დერეფანში და უსმად შემეჯახა ძალიან ლამაზი გოგონა. არ ვიცნობდი ვინ იყო ის. და რო შევხედე როგორც ამბობენ, ერთი ნახვით შემიყვარდა. შემდეგ გადაწყვიტეს შეუღლება. როდესაც მის აი ნამუშევრებს ხედავდი ჩვენ ინსტიტუტში, თითქმის ყოველთვის მთავარ როლებს ათამაშებდნენ. ჯერ კიდევ სტუდენტები ვიყავით, რაღაცა როდესაც მოსკოვში იყო ერთი საკავშირო ფესტივალი და იქ არა მიიღო პირველი მთავარი პრიზი მსახიობი ხალის შესრულებისათვის. იშვიათად დადიოდა ხალხი, მაშინ უცხოეთში თითქმის არავის უშევდნენ და აი არიადნა ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც უცხოეთში გავიდა თავისი ფილმების მეშვეობით, პრიზის მეშვეობით, ბუნებრივია. რთული ტერიტორია იყო. ოპერა, თანაც ფილმი, პუშკინი და ჩაიკოვსკი ერთად, ყველა ჩასაფრებული და დებიუტი ფაქტიურად მთავარი როლით, ხო? რაღაც არნახული წარმატება მოყვა ევგენი ონეგინს და თითქოს ამაზე მეც ვეღარ წინატრებ, მაგრამ ისე მოხდა, რომ შემდეგი როლებიც იყო წარმატებული. Сегодняшнего утра я хладнокровно стал смотреть на свое будущее. Оно для меня ужаснее, чем для кого бы то ни было. Значит, сегодня мы расстаемся навсегда. Расстаемся навсегда. Осторожно, бабушка! Ну вот, то нажимай, то бабушка. Трусиха ты. Ну, пожалуйста, пожалуйста, хоть в воздух поднимись. А я и поднимусь. Буду на том же месте и в то же время. Смотрите, не ошибитесь больше. Не ошибусь.
იცი რა? მოდი ნოვილაპარაკე. კარგი. ვიფიქროთ, კარგი? 1964 წელს გადაიღეს ფილმში ძოწის სამაჯური, რომელიც ისევ საოცრად წარმატებული აღმოჩნდა, წამოვიდა მეორე ტალღა არიადნას წარმატების. ამ როლის გამო, ვერა შეინას როლის გამო 1965 წელს დაასახელეს საუკეთესო მსახიობ ქალად საბჭოთა ეკრანის გამოკითხვის მიხედვით. თითქოს კლასიკური ნაწარმოებების ნიმუში იყო გარეგნულათაც და თავისი ღირსებით და ინტელიგენტობით და ყველაფრით ამით. ამ დროს ცხოვრობდა ორ პაწაწინა ოთახში, დედასთან ერთად, ანა პავლოვნასთან ერთად. ანა პავლოვნა მსახიობი არ იყო, მაგრამ სხვა შორის ელდარის არაჩვეულებრივი ფილმში არაჩვეულებრივი როლი შეასრულა მან. ანა პავლოვნა იყო არაჩვეულებრივი ადამიანი და მე და არა ვიყავი დაკავებული და პრაქტიკულად ნატო და კატია მაგან გაზარდა. იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ხან გადაღებებზე, ხან გასტროლებზე, ხან რაღაცა და ამიხარია რომ მე არაჩვეულ გამოფენაში გადავიღე მის პატარა როლი. ცირეულობდა. ბოლოს რაღაცნაირად მე მაინც დავითანხმ. ზოგიერთ მსახიობს შეიძლება ბევრი რეპეტიციები. აბსოლუტურად არ ჭირდებოდა. თითქოს დიდი მსახიობი იყოს შეასრულა ეს როლი. Отдайте цветы и садитесь в коляску. Слушаюсь. ფენომენი ის არის არიადნასთან დაკავშირებით, რომ თვითონ შეუწყო ხელი იმასთან თავის საკუთარ გაუჩინარებას, რომ ხშირად არ ახსოვთ ხოლმე თქვათ რამდენ ფილმში მიიღო მონაწილეობა. და ჯამში 60-მდე ფილმში მიიღო მონაწილეობა, რაც არის ძალიან დიდი, მით უმეტეს საბჭოთა ქალი მსახიობისთვის. ყველაზე მეტად რასაც აღნიშნავს ხოლმე არის ის, რომ თუნდაც რომ ამდენ ფილმში მიიღო მონაწილეობა, ეს ყოველთვის ხდებოდა, იმიტომ რომ ოჯახი ერჩინა, იყო დამოუკიდებელი ქალი და მუშაობდა, რომ ჭირდებოდა ძალიან მარტივად ამის კეთება. არის მსახიობები, რომლებიც არაფერს არ მოგაწვიან, არაფერ იდეას არ მოგაწვიან. არის მსახიობები, რომელიც გადაღების დროს ფიქრობენ, რაღაცაზე თვითონ წვალობენ. არიადნა იყო და არის ეგეთი მსახიობი, რომელისგან წინადადება მომდიოდა. და ეს წინადადება იყო ისეთი, რომელიც ამოადგენდა ფილმს. არა საერთოდ იყო კინომსახიობი, მაგრამ გრიბოედოვის თეატრში ითამაშა ანა ფრანკი. ეგ იყო იცით რა იყო, მთელი თბილისი თეატრში მიდიოდა. და ასეთმა დიდმა მსახიობ როგორც აკაკი ხურავა იყო, მან დაწერა, რომ საქართველოში მოევლინა უნიჭერესი ადამიანი. ეს იყო მისი უდიდესი გამარჯვება. ქალბატონი არიადნა იყო უკვე აღიარებული, ბრწყინავდა და ახტაცებულები ვიყავით. ხამენა რა თქმა უნდა ნერვიულობდი, რომ მგონა რომ ეხა ეს კინო ვარსკვლავი ასეთი და მე მაშინ სულად უცნობი რეჟისორი. ესე იგი, ეს იშვიათი შემთხვევა, როდესაც ფორმის და შინაარსის შერწყმა ხდება, ხო ულამაზესია ადამიანი და თან ასეთივე ნათელი შინაგანად პიროვნება და თავმდაბალი, საოცრად თავმდაბალი, შრომის მოყვარე. ერთი სიტყვით, ეს ისეთი ბედნიერება იყო მასთან მუშაობა. ჩვენ ეს სპექტაკლი დავდგით და იცით რაღაც საოცარი წარმატება ჰქონდა. მე პირადად არ მინახავს მაგალითად ესეთი რამე, რომ ცხენოსანი მილიცია რომ მოდიოდა თეატრთან. ანა ფრანკის დღიურში არიადნას დამსახურებით. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ეს იყო ზეიმი სამსახიობო ხელოვნების. საოცარი როლი იყო, საოცრად გაკეთებული, ლირიზმით, ცევდით, ყველაფრით, რაც ასე ვთქვათ, დამახასიათებელი არის სწორედ ამ გმირისათვის. შესანიშნავი როლი იყო. შემდეგაც ძალიან ბევრ სხვადასხვა ფილმში ითამაშა და გახსოვთ თქვენ ალბათ არიდარდოში
არაჩვეულებრივი ის არის კი მკაცრი ის რაც მას ყოველთვის ახასიათებდა თითქოს სიმკაცრე ამ დროს შინაგან ძალიან ლირიული და პოეტური ქალი არის რა არიან За обедом князь подавился костью форели. Надеюсь, вы не откажете нам в помощи. Мы обязаны лечить всех. Прошу вас. Ariadna 1960 წლიდან გახდა სტუდია ქართული ფილმის მსახიობი, იმიტომ რომ იყო ქართული ფილმის მსახიობი და ჰქონდა ქართული გვარი, ერთგვარად პოპულარიზაციას უწევდა საქართველოს. და რაღაც რეცენზიას ვიპოვე ამას წინათ, სადაც წერენ მის ქართულ სილამაზეზე, რაც სინამდვილეს არ შეეფერება, მაგრამ ხალხისთვის თან მithumetes ეს ფილმები გადიოდა ხო საზღვრებს გარეთ და მთელი საბჭოთა კავშირი უყურებდა, ყველას ეგონა ქართველის. იცით ხერენ ხარ. 5 წელია რაც შერვაშიძეების რძალივა და თქვენს ნეჩვეულებებს მაინც ვერ შევეჩვიე. და ასეთი მომენტიც არის, რომ 1965 წელს ბელა ახმადულინამ დაწერა ლექსი, რომელსაც ჰქვია, ახლა რომ ვთარგმნო, ქართველ ქალთა სახელები. და ესეთი სახელებია ჩამოთვლილი: მედეა, ლამარა, ცისანა და არიადნა. და პარადოქსული, იმიტომ რომ თავისთავად არიადნა არ არის ქართული სახელი და მე არიადნას არც ვიცნობ საქართველოში, მაგრამ ახმადულინასთვის ალბათ საქართველოს სახე იყო რაღაც მხრივ, იმიტომ რომ აფხაზეთში გაიცნო არიადნა და მისთვის საქართველოსთან ასოცირდებოდა ეს სახელი. სერგეი ფარაჯანოვი იცახდა, რომ არიადნა შენგელა ეს არის ერთ-ერთი მსახიობი, ვისაც დიდი ქუდების ტარება შეუძლია და ამიტომ სერიოზულად გეგმავდა ანა კარენინას გადაღებას, რაც ვერ მოხერხდა და არიადნა ამას სინანულით არ ყვება ხოლმე, მაგრამ მე ძალიან დამაინტერესებდა ამ ფილმის. დამიყვანე ერთაულ! მარგარიტა, აი ეს შავი დედალი ჩემგან სამახსოვროდ, მაინც მოგინაცებ, ნუ გაშინია. გადავიღე რამდენიმე ცნობილი მსახიობი და რაღაცა არ მოგწონდა და ჩვენი სტუდიის დირექტორი იყო კაკო ძიზიფოვი. მან მითხრა, რატო არ იყო შენ ცოლი? მაშინ უცბად მივხვდი, რომ მარგალიტა არის არა შენგელაია. ჩვენ გავუკეთეთ პარიტი და იმ ფილმში არის საუცხოო მართლა, რაც მართალი მართალია. მე თვითონ. შენ თვითონ, ჩემი ბიჭი. ბორატი ფურიას ტენის აბრეფ ხალაძეს გამოდის იქიდან. გამარჯობათ. პატარა კადრია, რომ ტენის მე რა. ისეთ პატარა კადრი, რომ მაყურებელი ვერ ხდება, რომ მე ვარ იქ. ოთხმოციან წლებში არიადნას მოუწია დაბრუნება ისე რუსეთში, მაგრამ არანაკლებ პროდუქტიული წლები ჰქონდა იქაც. ძალიან ბევრი უცხოური პროდუქცია იყო იქ, თქვათ უნგრული, უზბეკური, უკრაინული, რუსული და ქართული თავისთავად, გერმანული კოპროდუქცია იყო, ჩინური კოპროდუქცია იყო. თქვათ აღსანიშნავია ეს ინდური ფილმი, რომელიც გენადი ვასილევის და შაში კაპურის ფილმია და ბაჩანთან ერთად თამაშობს არიადნა. ინდოეთში როგორც ჩანს დღემდე ცნობილია, იმიტომ რომ წელიწადნახევრის წინ მივიღეთ ესეთი სურათების დიდი დასტა და არიადნა 2 დღე აწერდა ხელს საკუთარ პორტრეტებს, რომელიც უნდა გაგვეგზავნა ინდოეთში. არიადნა იყო, რა თქმა უნდა, მრავალპლანიანი მსახიობი. ანა ფრანკი არის დრამა. შერეკილებელი კომედია. ამასაც ასრულებდა, იმასაც ასრულებდა. მას შეუძლია აი სხვადასხვა ჟანრის როლის აბსოლუტური სიმართლით შესრულება და გარდა ყველაფრისა, ისიც ძალიან საინტერესოა, რომ თეატრში იყო. ეს თეატრალური პირობითობა გარკვეულია, რომელიც აუცილებლად უნდა დაიცვა. და მეორე მხრივ კინოში იყო, სადაც აბსოლუტურად სადა და მართალი და დამაჯერებელი არის, ისე როგორც ყოფაში ადამიანი რა. ეს საიმან აბსოლუტურად შეითვისა. ამიტომ არის, რომ ვერ გაარჩევ. კინოშიც მართალია, თეატრშიც, სცენაზეც მართალია. А может, и не надо вспоминать? Может, сначала все? По первому снегу, по первопутку в жизнь войти. არიადნა უკვე 15 წელია დაბრუნდა საქართველოში, თბილისშია ჩვენთან ერთად და აქედან 8 წელი, როდესაც ჩამოვიდა, ასწავლიდა თეატრალურ უნივერსიტეტში გრიბოედოვის თეატრის ჯგუფებს.
2002 წელს არიადნა გადაიღეს ბოლო ფილმში და ეს იყო მისივე არჩევანი, რომ ეს ყოფილიყო ბოლო ფილმი და გადაწყვიტა რატომღაც რომ შეეწყვიტა ამ მსახიობობა და ამავდროულად გადაწყვიტა შეეწყვიტა საჯარო ცხოვრება. ანუ აღარ უნდა ინტერვიუები, აღარ უნდა საღამოები, არაფერი მსგავსი. და ეს არ არის პოზა, ეს არის აბსოლუტურად გულწრფელი არჩევანი, ვინც იცნობს არიადნას ეს ძალიან კარგად ესმის. საკუთარი ფოტოებიც კი არ უკიდია სახლში, რაც ხელოვანის სახლში რო შედიხარ საქართველოში, სულ ეს ფოტოებია, მოგონებები, ნოსტალგია არიადნა აბსოლუტურად თავისუფალია ამისგან, რაც შეიძლება არც ცუდი არც კაია, უბრალოდ აი ეს ღვთაებრივი კანის იმიჯი რო აქვს და რასნაირად ეტრფიან მას სინამდვილეში სულ სხვა ადამიანია, ბევრად უფრო ლაღი და თავისუფალი და ხუმარა და თვითირონიული შეიძლება ითქვას. და ოჯახი მისთვის არის ყველაზე ძვირფასი. ნამდვილად ჩვენი ყველასი ძალიან დიდი საყრდენია. საოცარი ადამიანი. საოცარი პროფესიონალი. უკეთილშობილესი უნიჭიერესი, ულამაზესი და ძალიან მიყვარს. მე სწორედ ის მახარებს, რომ დღეს მისი ვარსკვლავი იხსნება და მახარებს ის ამბავი, რომ საქართველოს თვლის, რომ ყველამ, ვისაც მოუტანია რაიმე სიკეთე, ვისაც კვალი გაუვლია ხელოვნებაში, კულტურაში, არ უნდა იყოს დავიწყებული. ელდარის ინიციატივა იყო არიადნასთვის ვარსკვლავის გახსნა. და უცებ რომ გაიგო ელდარისგან ამის შესახებ ჩათვალა რომ ეს ხომ ჩემ შვილთაშვილებს დარჩებათ და ჩემ შვილიშვილებს და ესეც სხვისთვის დათანხმდა და არა იმიტომ რომ რაღაც ყურადღება მიექციოს ახლად. არა მიცხოვრა ნამდვილად სავსე ცხოვრება, როგორც უნდა იცხოვროს ადამიანმა, რომელმა თავისი ცხოვრება შეწირა ხელოვნებას. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ მსახიობები მთელ მსოფლიოს არიან მოდებული და ყველგან იღებენ, ოღონდ იმან სიხარული მოუტანოს იმას რა ქვია, მაყურებელს. ხო და არიან ამას აკეთებდა მთელი თავისი სიცოცხლე.
ვარსკვლავი, უზომოდ მშვენიერი, ძალიან ნიჭიერი. შეუძლებელი და დაუვიწყარი ქალბატონი არიატა შენგელაია. Всем устроителям этого вечера. И не только потому, что вы напоминаете мне о моей молодости, о моем каком-то творческом пути. Нет, я благодарна вам за то, что я сегодня стою на этой сцене моего любимого Грибоедовского театра последний раз, чтобы отблагодарить всех вас. Чтобы отблагодарить всех вас за все, чем вы меня одаривали. Я благодарю вас. Я благодарю всех прекрасных врачей, медицинский персонал города Тбилиси, которые вернули мне моего ребенка, когда 5 лет тому назад меня накрыло это облако страха и грусти. Не то что грусти, а просто отчаяния. Я благодарю вас всех. Я благодарю мой театр, который никогда не оставлял меня, даже когда я была балансом в его жизни, никогда не оставлял меня. Я благодарю Автандила Варсимашвили. Я благодарю молодых моих партнеров, моих коллег, благодаря которым этот мой любимый театр существует и живет до сих пор. Я благодарю Коленьку Свинтицкого, именно Коленьку, а не Николая Николаевича, потому что он пришел 19 лет в этот театр, а сейчас театр просто не может без него жить. Я благодарю его, я благодарю всех моих потрясающих партнеров и друзей, и моих учеников, и всех, кто проявлял ко мне внимание, всех, Валерочку Харюченко, всех. Ну, Валерку, почему я называю это как бы мое поколение, Люсеньку мою Артемову, которая ни на один день не забывала меня в этой ситуации. Я благодарю всех моих любимых, моих родных, моих близких. Я благодарю вас. Я благодарю вас, люди. Я благодарю Господа за каждый день моей жизни. За день радости, счастья, отчаяния, слез, надежды, веры. Вы знаете, я не знаю, сколько он мне еще отпустит жить на этой земле. Но я счастлива, что на этой благословенной грузинской земле будут жить мои потомки. Я хочу, желаю всем нам с вами, и особенно нашим потомкам, нашим детям, которых мы родили на эту землю, я желаю, чтобы они были здоровыми, умными, даже обеспеченными. Меня не пугает это слово, хлебом насущным. Чтобы они были все талантливые, чтобы они были сильные, да чтобы счастливые люди шли по грузинской земле. И чтобы Господь никогда не оставлял ни нас с вами, ни наших любимых потомков. Пусть над Грузией всегда будет ясное, безоблачное небо, пусть не будет никаких войн, пусть нас жалует природа и не дает нам каких-то чудовищных катаклизмов. Пусть Господь всегда будет с нами. Благодарю вас, люди, благодарю вас.
ბატონი ელდარ შენგელაია. ბატონი ნიკოლაი სვეტინსკი უნდა მოვიწვიოს სცენაზე, გრიბოედოვის თეატრის დირექტორი. В 1957 году Ариадна Шенгелая снялась в фильме «Екатерина Воронина». И один грузинский чекит, Эльдар Шенгелая, сделал ее невесткой Грузии. Да, это заслуженно аплодисменты. В 18 марта 1965 года в Советском Союзе состоялась сенсационная премьера фильма «Гранатовый браслет», где Ариадна сыграла княжну Веру. Это было в марте. А летом этого года театр Грибоедова отправился на гастроли, на большие двухмесячные гастроли в Одессу. Лето, жарко, все на пляже, билеты не продаются. Не продаются. Наняли самого знаменитого администратора Одессы, Яшу Бергмана. Яша сказал: понимаете, в чем дело, Одесса особый город, и тут наша публика кушает глазами. А на что смотреть? Мы сказали: вы знаете, у нас такие знаменитые режиссеры поставили спектакли, там такая режиссура, такой репертуар, 12 спектаклей. Понятно, но публика после пляжа любит пиво, а смотреть не на что. И тогда гениальный тбилисский администратор Гаек Кивинян придумал совершенно потрясающий ход. Он взял Ариадну Шенгелая под ручку, и они несколько раз прошли по Дерибасовской туда и обратно. Царство туда и обратно. На следующее утро все билеты на полторамесячный гастроль театра Грибоедова были проданы. И одесский администратор сказал: так бы говорили, что глазами есть на что смотреть. Одесса любит глазами. Так что спасибо, Ариадна Селдон, за те знаменитые гастроли. А приехала Ариадна в этот город, в Одессу, на гастроли с замечательным спектаклем, о котором сегодня говорили. И здесь режиссер спектакля Медия Куджахидзе. Это была очень интересная работа молодой актрисы, которая была в 1963 году принята в труппу театра Грибоедова, дневник Анны Франк. Во время этого спектакля Одесса замирала на гастролях, и Тбилиси тоже. Это была приблизительно такая же ситуация, как на фильме о Штирлице в Советском Союзе, приблизительно в городах. Это был знаменитый спектакль. Сыгранные роли Али Шенгелая и Ариадны забыть невозможно. Я просто кратко подскажу их, напомню, хотя вы и так помните. Это Клеопатра в спектакле «Цезарь и Клеопатра», я и говорю о Грибоедовском театре. Это Лариса в «Бесприданнице», это Лидия Горчакова в «Проводах», три актерка шедевра, поставленных Сандро Товстоноговым, это Констанция в «Трех мушкетерах»,
Это пьеса физики Дюрремата, где фон Цанк играла Ариадна в паре с Бурмистровой. И это прекрасная работа Ариадны в пьесе Горина «Полет жареной утки». И вот сегодня в фильме звучало это, но цитата звучала не полностью, и поэтому я хочу прочитать ее полностью. После спектакля Анна Франк, Анна Франк, Хораба писал: главное в этом спектакле — актриса и созданный ею художественный образ. Ничего лишнего, неоправданного. Форма находится в органической связи с душевными исканиями образа. Это глубоко эмоциональный и впечатляющий спектакль. Это говорил великий Хораба. О ролях в театре, кино Ариадны можно говорить бесконечно, но я хочу сказать, что, будучи звездой первой величины, первого эшелона советского кино, она никогда не изображала из себя звезду. Ариадна была и остается удивительно демократической личностью и человеком, с любым собеседником общается на равных, и это очень редкое явление. Такой стиль поведения среди звезд почти не встречается. Скажу вам больше. Ариадна Шенклер сохранила безупречную репутацию в кино и в жизни. Вы знаете, всегда о звездах, за звездами охотятся журналисты, всегда выкапывают из разных полок и шкафов какие-то пикантные подробности. Вот с этим прошла, с этим была, этому улыбнулась, тому на того посмотрела. Никогда за всю историю Ариадны в кино и в театре ни один слух так и не приклеился с этой удивительно красивой женщиной. И это в определенном смысле феномен, поверьте. Особенно вот здесь театральные люди знают, что это такое. Если сегодня, встретив какого-то звезду русского или грузинского театра, или просто зрителя, назвать имя Ариадны Шенклер, это всегда вызывает очень добрую, ласковую, я бы сказал, улыбку. У Ариадны есть еще одна особенность. Она не только очень красивая женщина и блестящая актриса, она может играть по роду. По роду. И делает это лучше всех. Вот я хочу вам сейчас зачитать рассказ Михаила Жванецкого «Трудности кино» он называется. Он написал этот рассказ под впечатлением от творчества Ариадны Шенклер. Очень большие трудности киношников. Ну, очень. Самые жуткие трудности у киношников. Фрак надо носить. Народ разучился. Хамство и грубость получается. А образование не идет. Аристократизм не идет. Собственное достоинство, неприкасаемость личности. Женская гордость не получается. Так, чтобы изнутри. Сложно играть эрудированного мыслящего человека. И хоть исполнитель морщит лоб и прищуривается, такой перекос лица еще не убеждает. Сохранились костюмы и обувь. Но когда мы под старинной дворянской одеждой видим лицо и всю голову буфетчицы современного зенитного училища, что-то мешает нам поверить в ее латынь. Десятки актрис играли императриц, княгинь, графинь, но только одна актриса советского кино была удостоена прозвища «Графиня советского кино». И это была Ариадна Шенклер. Ара, так называют ее близкие, так называем ее все мы. Очень странное сочетание. По-грузински обозначает «нет». И вот эти последние годы Ара, прийти в театр, Ара, нет. Но сегодня я надеюсь, что вот здесь, со сцены, я обращаюсь к Ариадне Всеволодовне Шенклер с таким деликатным предложением.
много времени, и мы на сцене театра Грибоедова будем отмечать твое столетие. И ты выйдешь на сцену в главной роли. И тебе будут рукоплескать, как всегда, все зрители этого славного города, который говорит Ара, Аруся, Ариадна, Шангелая. Аплодисментები და ძალიან დიდი მადლობა გახსოვთ. ახლა ის სცენაზე მინდა დავუმატიჟო ქალბატონი Ариадна студенти Васька Габаშვილი. Очень волнительно, Ариадна Всеволодовна. Поздравляю вас в первую очередь и хочу выразить от лица всех ваших студентов вам огромную благодарность за все. За то, что вы не были для нас просто мастером, просто педагогом. Вы выросли из простых детей, настоящих профессионалов. И что самое главное, вы всегда были для нас как родная мама. Спасибо вам за это и низкий вам поклон. ახლა კი მაქვს პატივი სცენაზე მოვიწვიო ქალბატონი მედეა კუჭოხიძე. დღეს არის 13 იანვარი. 1964 წლის 13 იანვარს შედგა პირველი რეპეტიცია ანა ფრანკის დღიურის. ნახევარი საუკუნის წინ. და ამ სპექტაკლის წყალობით ესე იგი მე სრულწმენა რიცხვ 13 სადმი განიქრა, იმიტომ რომ ასეთი სიხარული ამ სპექტაკლმა მომიტანა. Ариадна, სხვათა შორის არ შეიძლება არ ვახსენო, რომ ეს დასახურება არის, რომ შედგა ეს სპექტაკლი გიგა ლორთქიფანიძის, რომელიც იმ დროს იყო გრიბოედოვის თეატრის მთავარი რეჟისორი. და მე სოხუმში მუშაობდი სოხუმის თეატრში ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ და გიგას ნანახი ჰქონდა იქ ჩემი სპექტაკლები და იცოდა რომ მე ანა ფრანკის დღიურის დადგმა მინდა. მაგრამ მაშინ იყო ასეთი უცნაური წესი. ესე იგი, მართალია, ანა ფრანკის დღიურიც იყო გამოქვეყნებული საბჭოთა კავშირში და პიესაც ამ დღიურის მიხედვით შექმნილი, მაგრამ თან მოდიოდა ცენტრალური, ასე ვთქვათ, კულტურის მესეურებისგან, რომ არ არის სასურველი, ვთქვათ, არასასურველი პიესები. და რატომღაც ანა ფრანკის დღიური იყო შეტანილი. და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ პარტიზანულად დავდგით ეს სპექტაკლი რეკორდულად მცირე დროში, ერთი თვე და ერთი კვირა გქონდა. ხა მე ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ Ариадна შენგელაია უკვე იყო ესე იგი საკვებრო დაღიარებული ვარსკვლავი და მე სრულიად უცნობი რეჟისორი თბილისში, მაგრამ ესე იგი არანაირად ეს მას არ გამოუმჟღავნებია აი ამ საოცარი სილამაზის, ნიჩის გარდა კიდე თავდამტვრობა საოცარი და ეს ისეთი სიამოვნება იყო მასთან მუშაობა
დიდი მადლობა, საყვარელო. დიდი მადლობა. და შენს გამომავლებს. ვუსურვებ ყველაფერს კარგს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მხოლოდ ეს დაგვრჩენია. მართალია, რა ჩვენ უკვე მივდივართ. და ჩვენი სამომავლები მაინც მოესწრო. უკეთეს დროს და შეყვარουν ერთმანეთი. და კიდე ძალიან მინდა, რომ ეს თეატრი, რომელიც უკვე რაღაც საოცარი შეიძლება ხარ დღეს არ უნდა ვილაპარაკო ამაზე, მაგრამ უკვე აი რაც ხდება მაგალითად უკვე ცეკვაც რომ ცეკვას აღარ გავს და სპორტია, უკვე ესე იგი სპექტაკლები, რომლებსაც მე ის მედუზა კურკუნას ვისარიკოს პირდაპირ ვერ უყურებ, ისე ნერვები მეშლება ტელევიზიის მეშვეობით, უკვე ესე იგი ვეღარ გაიგებ, ეს რა შუაშია, დრამის თეატრი. და კიდევ კარგი, რომ ჩვენ მოვესწრებით და ესე იგი იქნებოდა ესეთი შედევრები, რაც იყო ანა ფრანკი, არიადნა შენგელაიას შესრულებით. და ძალიან მიყვარხარ ძვირფასო, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ახლა კი ხალბატონი ლიუდმილა მღებრიშვილი უნდა მოვიწვიეს სცენაზე, გთხოვთ. К большому сожалению, в нашей жизни в последнее время так мало происходит радостных, хороших, теплых, светлых событий. И вот сегодняшний день вдвойне радостен и замечателен, потому что сегодня мы поздравляем с днем рождения и открывают звезду замечательной, потрясающей русской актрисе, единственной в Грузии, которая удостоилась этой чести, моей дорогой, любимой Арочке. Это событие очень, конечно, знаковое и замечательное, но главное, оно очень правильное и справедливое. Вот Ара про это уже говорила, и я могу это подтвердить. Я знаю, как она любит Грузию, как она любит народ, как она болеет всей душой за будущее этой страны, как она мечтает и молит Богу, Ара, извини, что я выдаю такие интимные подробности, чтобы на этой земле наконец-то была счастливая, благополучная, радостная жизнь, потому что народ Грузии этого достоин, как никакой может быть другой народ. Я знаю Ару уже 50 лет. Я познакомилась с ней в 1971 году. Я играла свою первую роль в этом театре. Это была пьеса «Дорога цветов» Валентина Кадаева, и ставил ее великий режиссер и великий человек Петр Наумович Фоменко, царствие ему небесное. И вот я до этого Ару не знала. То есть я знала ее, конечно, по фильмам, я видела ее на сцене театра Ленинского комсомола в Москве, когда была студенткой ГИКа. Ара играла «Прощай, оружие», по-моему, Хемингуэя. Она для меня, для девочки из Тульской области, из провинции, была как икона. Она просто ошеломила своей безупречной красотой. А самое главное, что кроме этой изумительной красоты, Ара светилась и светится изнутри, потому что она человек необыкновенный. Она сразу тебя вот в свой плен забирает. Настолько она
обаятельна и открыта для общения с людьми. И вот, извините, отвлеклась, играем этот спектакль, и вдруг в антракте буквально врывается в гримерную Ара, закрыв ладонями глаза, а по щекам текут черные слезы. Она так хохотала на спектакле, что до слез буквально и тушь потекла. А тушь была не такая, как сейчас, тушь была термоядерная. Наверное, это был просто кусок мыла, перемешанный с сажей. В общем, в тот день, конечно, Арочка не досмотрела наш спектакль, пришла на следующий. И вот так я с ней познакомилась, и у меня моментально было ощущение, что я ее знаю 100 лет, что это моя подруга детства. Потому что, кроме всех других качеств необыкновенных, в Аре есть такое качество, которое я безумно ценю в людях. Вот это, по-моему, уже Коленька отметил в своем выступлении. Она одинаково общается с любым человеком, вне зависимости от ранга, статуса, будь это высокопоставленный чиновник, коллега, подруга, ребенок. Она одинаково открыта, добра и проста в самом хорошем смысле этого слова в общении с людьми. Это ее натура. Арусь, милая, мы с тобой каждый божий день говорим часами по телефону. Мы говорим обо всем, мы вспоминаем свою юность. Ара много рассказывает о своем детстве. У него было трудное детство. Папу арестовали, когда Аре было, по-моему, 10 или 11 месяцев. Да, 10. И вот однажды был такой эпизод, она с мамой, вернее, на руках у своей мамы, они пришли к какому-то НКВДшнику. Очевидно, Анна Павловна просила там или о передаче, или о какую-то весточку послать. И в это время в кабинет секретарша занесла чай и бутерброды с красной икрой. И пока Анна Павловна с ним разговаривала, Ара тихонечко подошла к подоконнику, где стояла эта тарелка с бутербродами, и всю икру слезала. А папу она увидела своего первый раз, когда ей было 18 лет. Уже будучи студенткой ГИКа на каникулах, Ара одна поехала в Магадан, чтобы познакомиться со своим отцом. Она добиралась несколько суток. Вот в этом вся Ара. Золото мое. Главной темой наших с тобой ежедневных, ежевечерних разговоров, конечно, наши детки. Я желаю тебе, Арочка, я поздравляю тебя с днем рождения. Желаю тебе, чтобы еще долгие-долгие годы ты жила и радовалась на своих детей. Чтобы твои замечательные, горячо мной любимые доченьки Наташенька и Катюшка были здоровы, счастливы. Их дети, их внуки, правнуки, все, чтобы они каждый день только тебя радовали. И тогда ты будешь самой счастливой женщиной на земле. Все наши потомки. Все наши потомки пусть радуются. А твои потомки пусть смотрят на звезду и гордятся, что вот это наша золотая Николаева. ახლა თეატრალური საბუნებების თავმჯდომარე ბატონი გიორგი გებეჭკორი უნდა მოიწვიოს სცენაზე. ხალხ ბატონო გიორგი. სამშვიდობის გილოცავს ყველას შობა ახალწელს სიკეთე სიყვარული და ბედნიერება თქვენს ოჯახში. იმდენი ლაპარაკის შესანიშნავ სიტყვების საქმედა გადაგვიტოვში, მაგრამ მე მაინც შევეცდები პირველი სიტყვით მოვეფერო სულ არაჩვეულებრივ და უნიკალურ ადამიანს. აი ხა ბატონო მისიო გაიხსენე. თუ როგორ ჩავიდა 18 წლის ასაკში. ბატონი არა მამისანი ხვა და ერთხელ მე ჩვენ ყველას დაახლოებით ჩვენ წინაპრებს დები ბიოგრაფია გვაქვს და საქართველოში უმრავლესობის მშობლებიან დედა პეპიას გადასახლებაში ყავდა. ასევე პეპიაჩის გადასახლებაში იყო. და ერთხელ დედაჩი დღისით 12 თუ 13 წლის როცა პირველად
წავედი ისე ნახავ და შიმს გავსეთვენ თუ ჩასულა მეთქი შობლის მოსაძებნი. მე მოსკოვთან ახლოს იყო პოზიციო. არიანო მაგდანში ჩავედი მომისე ნახავ თავი. ახლა ეს ძალიან კარგად მახსოვს და ეს იყო რაც სხვანაირი თაობა რომ ეს არასოდეს არ გაცდენიათ აი ეს ძიმე წუთები და მე არც დედა შემისგენ არც მისი მეგობრებისგან ესეც მსგავსი ბიოგრაფიები არასდროსაც საყვედური არც უწონი არც რაღაცა არ გაუბოროტები ამ ხანას პირიქით რაც მე დაჯვა და წამება ნახეს იტმედი სიყვარული და სილამაზე გადმოორგეს და მისი საოცარი მაგალითია ეს სრულიად უნიკალური ადამიანი ეკოლე მახსენე რომ ситрови წაიკითხა ჟვანეცკის გრაფინა советского кино не графиня королева советского кино სრული პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა მე ხელსარელი ვერ მომიდოდი კამერაებს და ფერმირებული ეს ქვეყანაზე პრეზიდენტი პრემიერ ბარსელონას მაგრამ თეატრულ საზოგადოებას ჩვენ გვაქვს სახელობითი ჯილდოები და ქართული საბჭოთა და რა ვიცი სოფლიო კინოს დედოფალს მე და სოფლიო სცენის დედოფლის ხალბატონი ვერიკო ჯაფარიძის სახელობის ჯილდო გადაცე специально ხალბატონი ალენთვის ანზელო მუხამადი ოვეიშინმა საქართველოს პრეზიდენტის კონსულტანტს კულტურის დარგში ბატონ ვლადიმერ ონოფეშვილს ხოლმე ბატონო მოგესალმებით, გილოცავთ შობა ახალგაზრდას. მართლა ძალიან რთულია ამ კადრების მერე რაიმეს თქმა, მაგრამ ვიტყვი რომ სრულებით გამორჩეული სილამაზის ხალბატონი. ნუ ეს პირველი რაც ადამიანის თვალი რასაც ხედავს, ეს არის ნამდვილი ვარსკვლავი. ხალბატონ არიადნას ყველა ქართველის გულში ყოველთვის ჰქონდა ვარსკვლავი, კარგია რომ მისი ვარსკვლავი იქნება და შეეძინა კიდევ ქალაქს. მე მინდა მას მიულოცო დაბადების დღე, უსურვო დიდხანს, დღეგრძელი, ბედნიერი ცხოვრება და ასევე მინდა საქართველოს პრეზიდენტის სახელით მას გადავცე სახელმწიფო ჯილდო ღირსების ორდენი. Еще раз всех благодарю и с удовольствием встала бы перед вами на колени. Просто меня потом долго поднимать. Благодарю вас. Счастья вам. Счастья всем нашим детям, внукам. Счастья нашей Грузии. Счастья. Счастья. Браво, браво. Через идею организации адамиянების დაგმარების სცენაზე წლის საუბრობდი ძალიან მოგება
вас смотрит. Да, спасибо. Вера, позови Васю, позови. Золотые вы мои, драгоценные все. Ладно, кричат ругаются. Здравствуйте, моя юность! Юность, молодость, молодость!